Ghișeau da brunda pira pira te este ceva ce mă guvertă ceva niște mari Borgesi, Ghive, Gheorghi, Kekelzer, unul bibliotecă din Guiglia. Mainz, Mainz. Tot așa. Mă mă corobă și eu, exemplu, sunt sulmale, eronul, bieronul, biblioteca și ca ixteba, represire bulit, signis muzeu. Mi se arată am tema za visa obre președinte anertat. O, Gheorghi. Gheorghi, ru agmixta ras niște, să tot represire bulit, signi. Da, ce în context și ras niște, să știu, ce din, tot istorist, albat, princip și. Coela istorist, coela istorist contexti, albat, metna gleba, dar is ertnairi, birul, să te dimă lobă, mă zoi, și scurli smop, scoada scoperiu, ci scoada scoana, irat, signi, vii, taș, ja, se signi, ba inquisiții, forme, vii, dați, auto, da, pe rogul, smoveți, cum legalitate, salian pe urger. Catolicul Eglesii smier, da, șemde, cu pașistul regimii smier, da, șemde, xadra, tot mozdati, în slep și cu cartueli patriote bismier, mogi să ne bate și parto maștabieni dați vă mohta, și am de sulahla hansatski, ertești cigni smagazia și. A, maxos, că e zalen de diabă, da, poate heli batum și. Am de nimic. Zaza burciul la zisă. Da, tatuas magazis, cam pe. Paris, forma, romelic, guris, mof, cigni, bis, da, batim repasat. Nu, raga, stau să zici, ce înșe guli, od catrum, cigni, bis, irda, pirim, nici nu lobit, ime oreben, adamien, bis, bet, si sinit, schovroben, han, ikargebien, han, apatim reben, han, cec, zic, schovroben, da, se șemdec, da, șemdec. Asta este represie, bul, cigni, istoria, oela, ეგანაში მათ შორის ბუნებრივია საქართველოს შეხვედრა დროში აბარა სამწუხაროდ ყველა დროში თუმცა დემოკრატიულ ქვეყნებში წიგნის რეპრესიის ფორმები შეიცვალა და შეიძლება ვთქვათ მის ერთადერთ ფორმად რაღაც თვალსაზრისით ესეთი მკვეთრი პოლიტკორექტულობის მიმდევარი ხალხის ვთქვათ ესეთი გამონათქვამები მივიჩნიოთ რომლებიც ხანდახან ფიქრობენ რომ ვთქვათ ჰეკლბერი ფინში ჯიმი არ უნდა იყოს სანგად მოხსენიებული და ასე შემდეგ და ხო ეს ნიუანსური და ამას ვერ დავარქმევ იმ მასშტაბს. ხო, ნუ რაღაც თვალსაზრისით შეიძლება არ მოხდეს არ დაწვან და არ დადგა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მასშტაბები იმას არის. მაგრამ ალბათ გასხოვდება, ხო, მანუ ერთი არის, როდესაც ციგნებს ანადგურებ და ვთქვათ ნაცისტური რეჟიმის ეს ცნობილი ღამე, როდესაც დაწვეს აიეს თომას მანის, ჰერმან ჰესეს და სხვების და სხვების ციგნები, ეს ერთია და მეორე არის ვთქვათ, როდესაც ციგს აპატიმრებენ, ვთქვათ აგზალული ციგნების სია, ვატიკანის ინდექსი აგზალული ციგნების, სადაც ანადგურდება, მაგრამ ეს ტრადიცია შემდეგ კარგად იმემკვიდრება და უფრო ვთქვათ ესეთ ბრუტალურად საბჭოთა კავშირის მოგონებრივია და ჩვენი რეპრესირებული წიგნის მუზეუმი მივადგეთ იმას, რაზეც საუბრობდით, ცხადია, გულისხმობს ძირითადად და დიდწილად სწორედ ამ წიგნებს. ანუ ჩვენ გვინდა რომ ვთქვათ ეს წელსაც მოვასწროთ, მაგრამ უარეს შემთხვევაში ვთქვათ ეს გაიხსნება 2014 წლის დასაწყისში და ეს იგულისხმებს. მასთან არის დაკავშირებული ეს დრო რატო გაწეს ესე, ანუ აგროვებთ ჯერ კიდე ერთი მხრივ რომ წიგნების მოგროვება მიდის მეორე მხრივ ამას რემონტი ჭირდება რაღაც სახის გაუთვალისწინებელი შემთხვევების ჩათვლით, რომელიც წინასწარ არის. რა შეეხება ვთქვათ აი ამ თვისობრივად ვთქვათ სტრუქტურა საერთო მუზეუმის ერთი მხრივ იქნება ცხადია წარმოდგენილი ყველა ის წიგნი, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკაში ინახება და ინახება მათ შორის ყოფილი წიგნის პალატიდან, რომელიც თავის დროზე ეგრეთ წოდებული წიგნის ციხე იყო, სადაც სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა ვთქვათ ავტორებს აპატიმრებდნენ ძირითადად გულის. მოდი აი ქრონოლოგიას გავყვეთ. საიდან იწყება? დავიწყოთ ქრონოლოგია, ქრონოლოგია ბუნებრივია გისმენთ. არ დაახლოებით რა რაოდენობა არის წიგნების და ავტორებისა? ხო, რამდენიმე ასეულიც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ სხვადასხვა დროს, როგორც გითხარით, ეს ამბავი ხდებოდა სხვადასხვანაირად. ქრონოლოგია უნდა დავიწყოთ იქედან ალბათ, საიდანაც იწყება ზოგადად ქართული დამწერლობითი ლიტერატურა და ეს ქრონოლოგია თავის სტარტზე არის ბუნებრივია ბუნდოვანი იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ჩვენ არავით არის ტექსტი წარმართული ხასიათის. ყოველ შემთხვევაში თუ არ შავთვით რაღაც ტიპის ფოლკლორულ გვიანდელ ჩანაწერებს შემორჩენილი არ არის. ეს ნიშნავს, რომ ადრეულ ეტაპზე მე უგულისხმობ ვთქვათ ქრისტიანობის შემოსვლის პირველ ეტაპს, რომელიც მეტნაკლებად ხასიათდებოდა აგრესიულობით, მსგავსი ტიპის ტექსტები, მათ შორის შეიძლება ყოფილიყო თეატრალური ტიპის ჩანაწერებიც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საქართველოს შეატყოთ ძველი წელთაღრიცხვების თეატრის ნაშთები არის აღმოჩენილი და მას შემდეგ თეატრი საქართველოსში ჰქონდა, თუ არ ჩათვლით რაღაცა ერეგლე მეფის კარზე პატარა მასხარაობებს, უკვე მე-19 საუკუნეში ამხელა შეიძლება ასე ითქვას სივრცე არსებობს ამ მიმართულებით. თუ ვთქვათ გამოცდებით აი ამ პერიოდს და უკვე შემოვალ სადღაც
Şua sau cum e bici, s-a dat daicera cu Efkustrausani, an daicera cu Atvistramian, da, asa șemdeg, mașini de lit extrem bucu, iar și emorceni, tum tot schadierum, Efkustrausani, sau ce. Da, le dedi bzula gaiara, rugăciunea. Da, mi-uciniot represibil textat, ohun arat sal sahat, mai de mai se eclesis mie represibil textat, dar atom. Schadia eclesis aromat genlebi, e bucut în Efkustrausans, Nacili matgani, magram, am odrul la Asevet, Hadiarom, imperiodis, Sazugadoeba și Cerak, Itla, da, Kadacera, mi-tum vedeți, Hua, Maramina, Ricoda, Tuara, Asevet, Eclesis, Armatgani. Anu, cam odis, se rog, Nacili, Nacili, Tkoat, Activul obis, Meșue obit, Movida, Cvenam, de Vefkust, Hausani, Bune Brivia, Mitor, am periociu, cu es, Rapsodul, literatura. Tu s-o privat ca da dio da ue. Ați luat literatura de la ideea că oamenii aseti privilegiam holot sa eglesio trebuie și condat da șeid leba feudalur trebuie să nați și da mi-e haram gonier romel mi feudal dam dar cu hamțim scada sa țera țivi tata tama sau bata că sunt termonazul de bine. Da, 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 informații sunt da obrunde trișe auzda ce un sau obrudit ertert represirebul țigânze romelit spactet piruelia. Ho, arăți ce uvițit, cronologia studiului. Ho, nu, un represirebul list, cu atât șesat cu soba, am țigânat dacă au și rebit mai în sabolo jamși și gudile, cu atât un lața happy ended. Birom tu atest arare sasul erot signi romeli gasam khutlis kho araxseneps sami basa ertarsula da ase shemdeg da ase khoshis lasha ambobda gaitazis daqrembamde rom ekhlats me ar gamigero romeli me sasul ero piri saobrobdes vepkhis tqavsanze dgemde kho saobrobdes ratwal sazrisi nebismier kho ar vitsi sheidzeba ar vina araxseneps kho nu ragasaga sheleba garkuli traditsia iqo san saertot gaxsendeba rom sasul ero piri laparakobdes signebze umetestila me samtsoghlod ar maxsendeba Da, nu știu de cum trăia na daic zala, o vei găsi în scăpăși am băi, așa rom. Ela națiunea mea bebea mea, bebulea sa, mi-am arătat biblioteca vistu. Armoit, ho, susurum talentu, specialul mi-ti te baza, hteba ușualul bibliotecii, stanam șobil tamir. Șest ore bebea șeile bagagete, sunt holdim, șem tu, aș rode sa țina situaba, bolu situaba, literatura sa argumente, ce sie bibliografia, statie, bien, portrete, bia mu, ireba, tau i suplat. Țignis, zirita, texti, dauzia, nebelu, da, ce nu da, se vea, ahunis, no tu, coe, represii, ahali forma. E sa, stanac eureba, țignis, anu, țignis, ahali, se sluie, praze, bia, ahali, context, ahali, Dacă nu te-ai gândit, ești un pic exagerat,
რაღაც ეწერა, თქვა, არაშესაბამისი საბჭოთა პერიოდისთვის, მოიხეოდა, მაგრამ ამავდროულად, თქვა, შეიძლება ის ავტორი არ ყოფილიყო მთლიანად რეპრესირებული, მაგალითად კონსტანტინე გამსახურდიას მთვარის მოტაცებასთან დაკავშირებით არის ხო ძალიან ცნობილი ფაქტი, რომ ის ხელმეორედ გამოიცა შემდეგ უკვე ზვიად გამსახურდიას დროს შევსებული გამოიცა, თორემ რაღაც ნაწილები იყო ამოღებული. მაგრამ ამასაც ფაზები აქვს ხო საბჭოურ პერიოდში. საბჭოურ პერიოდში სხვადასხვანაირია, ხო? ცხადია. ვანდალურიდან ცოტა ლოიალური შეინაცვლება. 1922 წელს იწყება, გამოცემული არის 6 ივნის დეკრეტი, რომელიც თქვათ განაპირობებს გარკვეულ წილად ამის ესეთ მკაცრ დასაწყის, მეგულისხმობ, სრულ ცენზურას, იდეოლოგიურად მაბრე, რომელიც ბუნებრივია შემდეგ უფრო ძლიერდება და შემოქმედებითი კავშირების დაშლის შემდეგ საბჭოთა კავშირში ცხადია, ეს ყველაფერი იღებს ტოტალურ ხასიათს. ტოტალური ხასიათი გრძელდება ბუნებრივია სადღაც მეორე მსოფლიო ომამდე და მეორე მსოფლიო ომის დროს მცირე გამონაკლისები რაღაც ტიპის პატრიოტულ ტექსტებზე გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ სტალინს ჭირდებოდა თქვა და ეს ეროვნული მოტივების ზედა პლანზე წამოწევა ხდება. შემდეგ მოდის ეგრეთ წოდებული დათბობის პერიოდი, ოტეპელი. თუმცა გიორგი, მე ბოლო პერიოდშიც მახსოვს უკაცრავად, რომ გაწყვეტი მწიგნები საბჭოთა უკვე პერესტროიკის გარდაქმნის დროს, გარბაჩოვის დროს, რომ ეწერა დამოწმებული ცენზურის მიერ. ცენზურა არსებობდა ბოლომდე. ანუ რაღაც სახით მაინც იყო ეს. არა, მე არ მომფრუნე. შეიძლება ფრაზას არიღებდნენ, მაგრამ ანუ ამოხეული ფურცლები არისო და კონტექსტიდან ამოგლეჯილი არ მომკვამს რომ ხო. ერთი სიტყვით ბუდიში სოლჟენიცინი ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოახერხა იდეალური მაგალითია გულაგზე სტალინის დროს. მაგრამ 60-იან წლებში მან მოახერხა და ივან დენისოვიჩის ერთი დღეს დაიბეჭდა ხრუშჩოვის ასევად არაპირდაპირ ხან ხდებოდა უცნაური ამბებიც. მაგალითად თქვენ ამბობდით რომ ცენზურის მიერ ცენზურა ხან ვიღაცის ახლობელი შეიძლება აღმოჩენილი იყო, უკვე მოშლილი იყო საბჭოთა კავშირი, განსაკუთრებით თქვა დათბობის შემდეგ უკვე აი ამ გარდაქმნის პერიოდში, ეგრეთ წოდებულ პერესტროიკის პერიოდში და იპარებოდა ბევრი წიგნი სხვათა შორის, რომელიც შეიძლება არ უნდა გაპარულიყო იმდროინდელი კომუნისტური მართლობის აზრით, და მათ შორის არის ამის კლასიკური მაგალითი, რომ გამოვიდა პოეტ ათაცის ტრიკონი, სადაც თქვათ გაიპარა კოლაუ ნადირაძის ეს ძალიან ცნობილი ლექსი თებერვალზე, სადაც თქვათ არის მთლიანად პირდაპირ რაღაც თვალსაჩინო არის მანიფესტი ანტისაბჭოთა და ამ ჯარების შემოსვლის წინააღმდეგ. გაიპარა უცნაური ფორმით, სხვათა შორის გაიპარა. ვინ გააპარა და როგორ გააპარა? ხო, ალბათ გააპარა იმდროინდელმა რედაქციამ, ალბათ კი არა ნამდვილად, მაგრამ ეს არისო ბეჭდური სახით მოცემული ერთ-ერთ ჩვეულებრივ, თქვათ, ესეთ ეს აქ არ არის წარმოდგენილი, ხა და ის ამოიღეს მთლიანად. ერთ-ერთ ჩვეულებრივ, თქვათ, რაღაც ტიპის სურათზე უკან ხელნაწერით იყო მიწერილი. Ну, შემდეგ დაახლოებით თვეების შემდეგ ვიღაცამ აღმოაჩინა. ეგზემპლარი რამდენი იყო? მთლიანად ზუსტად არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ ეს ყველაფერი მთლიანად ამოიღეს და ხელმეორე გამოცემა არსებობს დღეს, რომელშიც არ არის ეს ყველაფერი შესული იმპერიოდში, რომელიც თქვენ არ არის. კი, ცხადია, ამოხეული იყო. ანუ ის წიგნი დააპატიმრეს. ის წიგნი დააპატიმრეს, ზონებრივია, ისევე როგორც სხვა ბევრი დანარჩენი წიგნი. ჩვენ ლაპარაკობდით ქრონოლოგიაში. ხო, გრიშაშვილის წიგნი ხომ არა გაქვთ, რომელიმე მეტრო ცნობილი ფაქტი რკინის ხუთში რომ ალავდა ხავდა ამოხეულ წიგნებს და ინახავდა. გრიშაშვილის წიგნი ჩვენ როგორ არა გვაქვს? აქ არ არის უბრალოდ. აი ისეთი ფორმით. არა, ისეთი ფორმით მე ეჭვობ რომ არა გვაქვს, შეიძლება ის იყოს გრიშაშვილის მუზეუმში. რაც შეეხება ჩვენ წარმოდგენილ წიგნებს, პირველი ჩვენ გამოგვჭა ბუნებრივია ვეფხისტყაოსანზე საუბრის შემდეგ პირდაპირ გადავედით ახალ ეპოქაზე. რეპრესირებული წიგნი ეს არის, აი ეს წიგნი, რომელიც არის 1769 წელს პეტერბურგში გამოქვეყნებული. ასე როგორ ეხები მე ტიტული ხელებით? არაუშავს, არაუშავს, არ არის მთლად ეს რთულ მდგომარეობაში. ეს არის როგორ შეგვიძლია ვაჩვენოთ? პირდაპირ შეატრიალეთ და კამერა აიღეთ, რომელსაც მე ცხვირი მოაჭრეს. ეს არის გეორგიანული ისტორია ჭაბუკ თავად ამილახვარზე, რომელიც დაწერა, თქვათ, არის აი ამ ამილახვარის ერთგვარი, თუ შეიძლება ასე ითქვას, შეფასება ერეკლე მეფის პერიოდისა, რომელიც გაქცეული იყო თავის დროზე აი ამ შეფასებაში. ეს იყო შეთქმულების წევრი, რომელიც გამჟღავნდა მოგეხსენებად და შემდეგ კოჭიზარღვებიც გადააჭრეს და ყველა დანარჩენი სიკეთე, რაც იმ დროს მიმართულებით ხდებოდა, გაუკეთეს, გაიქცა რუსეთში, იმალებოდა და რაღაც თვალსაზრისით აი ჩვენთან რო იმალებიან ხოლმე ხანდახან გაქცეულები, მაგალითად ჩანჩანანდათ ანიმალებია. კი. ხო, რადომაც რუსეთში წავიდა და დაიბალა. ხო, ეგეთი გადამალული დაძებნილი იყო და ნუ ამავდროულად თქვათ იქედან აკრიტიკებდა
politica asta s-a interesat și s-a spus, nu, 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 Irveli, aseti țigni, romul ta ce înșeguți de a glebat asetu ise, uțodot represivul țigni. Ce s-a interesat, Gheorghe, sta sau bari, m-am gândit. Reclamare se depresie, tau și pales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 
Ხიშო დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია გიორგი კეკელიძე და საუბრობთ ძალიან საინტერესო თემაზე, რეპრესირებულ ციგნებზე და საინტერესო და სამწუხარო თემა. სამწუხარო ცხადია, მაგრამ მაინც კარგია რომ ისინი შემორჩა და დღეს ჩვენთან ერთად არიან. კი, გაუგზავნული ციგნების ბეჭდი. ალბათ წარმოდგენილ მასალების მიხედვით, იმიტომ რომ იმდენი აკრძალული ციგნი ყოფილა, რომ წარმოდგენილი ახლა ჩვენ ყველა ესენ მოვიწყოთ ცხადია. ძალიან საქართველოში მოდით ხართ რო არის ციგნი ხარ. და პერიოდებია საინტერესო. ჯავახიშვილი. დავიწყოთ თქვათ ეს 1925 წელს აკრძალული ციგნი მიხეილ ჯავახიშვილის კვაჭი კვაჭანტირაძე, რომელშიც შეინიშნებოდა და პონებრივია ერთგვარი სიმპათია ვთქვა სხვა კლასისადმი მეტნაკლებად ყოველ შემთხვევაში ირიბად მაინც ვიღაცა შეიძლება ეს დღესაც შეინიშნება ამ გადმოცემაში და აღიდან გამომდინარე ვთქვა საბჭოთა ვთქვა აი ამ ცენზურას რომელსაც მაშინ გაცილებით მძაფრი სახე ჰქონდა ვიდრე ჩვენ ცენზურა წარმოგვიდგენია ზოგადად არ ეპიტნავა ეს ყველაფერი და ეს ისინი აღმოჩნდა დაპატიმრებულთა შორის აუცილებლად უნდა ვახსენოთ ცხადია თუკი ლაპარაკობთ მიხეილ ჯავახიშვილზე გრიგოლ რობაქიძეც რომლის ციგნების უმეტესობაც ბუნებრივი აიგრძალა და ის თქვათ ვერ მოხვდა ცხადია გასაგები მიზეზების გამო იმიტომ რომ ცოტა უფრო განსხვავებული მიმართულების ავტორი იყო და ბიოგრაფიისაც მათ შორის ვერც იმ წერილებს შორის რომლებიც თქვათ დაუბრუნდნენ შემდეგ წყალებში აი ამ დათბობის შემდეგ ესე თქვათ რეაბილიტირებულთა რიგი საერთო ტაბუ დაედო გრიგოლ რობაქიძეს აბსოლუტური ტაბუ დაედო და შემდეგ მეორე კუთხითაც ევროპაშიც ტაბუ დაედო ევროპაში დაედო იმიტომ რომ გრიგოლ რობაქიძე მოახერხა საოცრებას აქვს დაწერილი ლენინზე სტატია აქვს ალინზე წიგნი დაწერილი აქვს მუსონზე წიგნი დაწერილი და აქვს ყველა დროის ყველაზე მაღალ ტირაჟიანი წიგნი იმაზე რა ქვია ჰიტლერს 8 მილიონი ტირაჟით გამოვიდა ეს წიგნი ქართველი ავტორის მიერ დაწერილი ხა ეს არ არის გამოცემის თვალსაზრისით მიშოდაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ აიკრძალა ეს ოპერი გასაგებია მაგრამ აქ თქვათ უფრო საინტერესო ალბათ ის არის რომ გრიგოლ რობაქიძე თავის დროზე არ დაჟილა ფაშიზმის გამო ის უბრალოდ იმის გამო დაისაჯა ის გამოც ისჯებოდა თქვათ სისპერ ყანწელი ბიან სხვა ადამიანები რეპრესიების სხვადასხვა ფორმა არსებობდა მაგალითად ფუტურისტებიდან უმეტესობა არც დაუჭერიათ მაგრამ მათი თქვა სრული ტრანსფორმირება მოხდა თუ თქვენ მარცხებს გადავხედავთ თქვა ნიკოლო შაჩავა თქვა ნიკოლო შენგელაია სიმონ ჩიკოვანი იქნებოდა ეს აგაგი ბელიაშვილი იქნებოდა და ბესო ჟღენტიც რომელიც იყო ფუტურისტი შემდეგ გახდა უმთავრესი ცენზორი და იმის ხელში გამოსული წიგნები თქვა გადიოდა მერე თუ შეიძლება ეს ჟაგერტები იგივე მიხეილ ჯავახიშვილი მახსენეთ არსებობს ეს სტენოგრამა როგორ ესხმის უკვე თავს ბესო ჟღენტელთან კავშირში მიხეილ ჯავახიშვილი ადამიანი რომელიც ხელსაწერდა ფუტურისტულ მართალია ფუტურისტებიცაც ჰქონდათ ეს მიდრეკილებები რადიკალიზმისკენ მაგრამ ნუ ეს უკვე ფორმატული იყო და იქ ლიტერატურა მეტნაკლებად მაინც თავისუფლების ვთქვათ რაღაც თვალსაზრისით აპოლოგეტი იყო. ივანე ჯავახიშვილის წიგნის ბუნებრივია რომ მოხდებოდა აკრძალულთა რიგებში ეს გახლავთ საქართველოს ისტორია 1953 წელს გამოცემული ნუ ცხადია მაყურებელმა იცის თუ რის გამო შეიძლება ეს ყველაფერი აკრძალულიყო და ასევე ძალიან საინტერესოა ერთი წიგნი რომელიც თქვენ საუბრობთ უფრო გვიანდელ პერიოდზე არის 1980 წელს აკრძალული ეს არის ვადბოლსკის წიგნი საქართველოს ჰერალდიკული სიმბოლიკა მოიხსენებათ ჰერალდიკა სხვადასხვა პერიოდში იყო სხვადასხვანაირი დღესაც გვაქვს ბუნებრივია მსგავსი ტიპის თქვათ ესეთი ინსტრუმენტები და ატრიბუტები მაგრამ როდესაც ვიღაც აღწერს ჰერალდიკის
ისტორიას ის აღწერს უნებრივია თავადაზნაურების გერბებსაც და ასე შემდეგ და შემდეგ და არ მოეწონა 1980 წელს რატომ აღწეს ყველაფერი. Რამდენიმე გვერდი არის ამოღებული, სხვა როგორც მიწერილი აქვს თუ ნახავთ. აი აქ რომელი გვერდები იყო ამოღებული, ეს არის 40-ში, ეს ავტორი წერს? Არა, არა. ჩვენი ერთ-ერთი ჩვენმა ერთ-ერთმა თანამშრომელმა ლევან თაქთაქიშვილმა აშუქა პრინციპში საკუთარ თავს. ეს წიგნი რეპრესირებულია, ტირაჟის ნაწილი დაწვეს, ნაწილი დააზიანეს, ამოხიეს გვერდი 40-46 ჩათვლით, გვერდი 80-90-ის ჩათვლით, გამოცემის თანავე თავად აზნაურთა გვარების ისტორია. Ხო და ანუ 80 წელი, ესენი ბრეჟნევის პერიოდი, ნუ სუსლოვი, მთავარი იდეოლოგია უკვე გარდაცვლილია. Magram, obștoșii, cezuri. Ჩვენ ერთი მთავარი ამბავი დაგვავიწყდა ალბათ აემ რეპრესიებზე საუბრისას, ჩვენ საუბრობდით ფაქტებზე, თქვათ იმ ადამიანებზე, რომლებიც შეეწირნენ ამას წიგნებზე, ან ის ადამიანები, რომლებიც თქვათ ამ ყველაფერს აკეთებდნენ. Რამდენად არის ხალხში და შეიძლება თქვათ კითხვის სახითაც გადმოვიდე შენთანაც. Ხალხში ამის მოთხოვნა, რამდენად იყო მოთხოვნა მაგალითად შენი? Ხო, ანუ აგზავნის სურვილი, ხო? Შეიძლება ეს საზოგადოების ზაობის ნაწილი. Ანუ დღეს თუ კი არსებობს სადღაც სურვილი რაღაცის აკრძალვისა, პარადოქსია, მაგრამ არსებობს საზოგადოების ნაწილში. Ანუ სტრუქტურულად არავინ-არაფერს არ გიგრძანავს. ძალიან საინტერესოა. ესე იგი, როგორც ხედავ ხე თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ჩანს რომ არ მთავრდება ეს პროცესი. აი, არც არასდროს არ დამთავრდება, ამის რეგულატორი უნდა იყოს სახელმწიფო, თორემ ადამიანებს ყოველთვის მოუნდებათ, რომ რაღაც წიგნი, რომელიც მათ არ მოწონთ, არსებობენ ესეთი ახირებული ადამიანების, მაგალითად აღმოჩნდეს რაღაც სანაგვეზე და არ იყოს ის აშინე. და თუნდაც ჩვენ წინა ოთხშაბათს საუბრობდით ევროკავშირის კვირეულის ფარგლებში, რომელიღაც სკოლებში გადაწყვიტეს, რომ არ შეიტანონ მილან კუნდერა. Იმიტომ რომ იქ ერთ-ერთმა მასწავლებელმა აღმოაჩინა სიტყვა სექსი. სხვადასხვა ნუ ჟანჟენეზეც იყო საუბარი და ჟანჟენეც ახლა შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, რამდენად შეიძლება რომ კადრეულში არის სიტყვა სექსი, ძალიან ხშირად ნახსენები ჩემშვილი ზაფხულში კითხულობდა, აღარ მახსოვს რომელი ავტორის ტექსტს და დიდი თვალებით კითხა სექსი რა არისო. ჩავხედე და მე ძალიან კარგად იყო იქ გაშლილი ფართო თემა. არა, ნუ ახლა ადრეული კლასები ხო, გასაგებია, მაგრამ პორნოგრაფია უნდა იყოს აკრძალული. არა, ვიცი რა, მეორე კლასი. ოდესაც იქთან მიდგება ხოლმე საქმე, მაშინ იწყებენ ხმაურს, გეგონება ტელევიზორში ან ინტერნეტში. ნაკლებია. ბავშვებს არ აქვს. ანუ ერთი წუთი დამოვიკითხავ, თუ შეიძლება 80 წელს რატომ იყო ამოხეული ეს ფურცელი. არაფერ შუაში აქვს სექსი და პორნოგრაფია მხოლოდ აი ამ გვარების გამო. ბაგრატიონ მუხრანსკი, აბაშიძე, ალავანდიშვილი, ჩხეიძე, ხერხეულიძე, საოცრება მელიქიშვილი, ავალიშვილი, ერისთავი, ბარათაშვილი, მაჩაბელი, დიასამძე. Ანუ აი ამის გამო იყო ეს გაუხარდებათ, ახლა მონარქიის აღდგენის სურვილებისთვის მისტრება ეს. ნიჟარაძე რაც შეიძლება. Თუმცა, როგორც ეს მონარქიის აღდგენის სურვილებაც არ იციან იგივე საბჭოურ პერიოდში რა რეპრესიები გაიარა, თუნდაც პეტრე ბაგრატიონმა გრუზინსკი, რომელიც ასე ვთქვათ, ფსიქიატრიულ საავადმყოფოში ჩასვეს ერთი ლექსის გამო, სადაც ის ეხმიანებოდა თავის წინაპრებს. ხო, ეს ძალიან საინტერესო ისტორიაა. და შეიძლება პათეტიკაში და რაღაც სადღეგრძელოებში და კომიზმში, თორე როგორ ძალიან საინტერესო ისტორია. ანუ ყველა საზოგადოება ხადია, ხალხიარული საინტერესო, უბრალოდ დღეს არის უცნაური ეს. ზაური და ნუ აი მე ნიკოლოს სულუკიძე იყო ჩვენთან. დემოკრატიულ სისტემებშიც არსებობს გააჩნია როგორი ხარისხის დემოკრატია საზოგადოებაში ალბათ, თორე ამის მიხედვითაც ყველანაირი სისტემა რაღაცა პრინციპით, რაღაცა მიმართულებით კრძალავს, როგორც თვითონ თვლის საჭირო არ არის. ხადია, გიორგი მახსენა საზოგადოებაში აი ეს სურვილი აკრძალვისა, ჯერ ეს არის მართლა საბჭოთა ტრადიცია, იმიტომ რომ საბჭოურ პერიოდში ჩვენ გადაცემამდე საუბრობდით დოქტორ ჟივაგოს მაგალითზე, ხო, რომელიც მე სამიზნაში ბეჭდებოდი. ბეჭდებით ნაბეჭდ. ხრუშჩოვის პერიოდია, ანუ პრინციპში ოტეპელი ეგრეთ წოდებული დათბობის პერიოდია, იწყება, სტალინი გარდაცვლილია და დოქტორ ჟივაგო არიბეჭდება საბჭოთა კავშირში, იბეჭდება იტალიაში, მის ავტორს აძლევენ ნობელის პრემიას და აიძულებს საბჭოთა კავშირი პასტერნაკს რომ უარი თქოს ნობელის პრემიაზე. ხალხი იწყებს მე პასტერნაკის ხოს რაღაცნაირად ვიძიებდით ამას საბჭოთა ტიპის ფენომენი. არ არის, არ არის, ცხადია. დღესაც მაგალითად ევროპაშიც და ამერიკულ რეალობაში დაპატიმრებული აქტივობები ხშირად იხმარება სხვადასხვა კონტექსტით. მაგალითად არ უნდა დაიწეროს რაღაცაზე.
Anu colegii să arsebe bobs. Anu colegii să arsebe bobs. Anu colegii să arsebe bobs. Tu al să zici tu cât să met năclibat sensibil teme bine. Cos magram îi gîve tu cât. Magram șele bă am schiare simartle tigos. Am aris schiare sim doar. Umbrul de magal tătai care un ter crasis să ets nobili scandal. Misi Lexis. Oricine Adam iene bia modul nu este Lexis arunca. Anu Günter Grass ma dat era Lexis. Să dat cei principi și acri te cred de Israelis tavrobas. Netanyahu tavrobas. Îmi zgamuro masac să și dat militaristul ritorica da principi și provo. Cirep Zirans, te unda omiran. Te nebrele, te Günter Grass ma dat era poema, patara poema. Da, gasa ge bico, sa zoga doi bici. Anu, toro nu. Ho, sa da e marta te brele, spasitori regimis dros, es quala sus snobili. Georgi, anu, imdenat aktualuria, es camo penari, tic cuen David scet tres saubari, ro quella droși arse bob, zraga ca arse bob, albat colo tu si kneba, amitom mengoin zalen sa interesu. Deci, ne dimat sunt argi muzeumi, gamo gura. Da, argi idea, zalen. Ciere, așa tu cât pormis poezia, miniatură, bine, mă sezi. Celi situis mosmen agar opas. Ho, moglet, moglet, tot celi. Celi situa mogletit. Așa nu mășe sare știa vici, gini, am un zombi. Video, video, tarse, bușam, video, tarse, bușam. Ai predat tu? Ai chlei ecranze, aristore, dat zrom. Ai sigur arat subrau un cdeloba, mi s-rom ramdin imetipis, helune baga, goertiane bine, da, goena, hebine, atkvat, smenele, smag, ureble, suze, șeile, bez mici, odebi, șukete, sig, zagopili, povi, drept, atkvat, is. Este motivația, aro, upromo, usminot, șef, hedot, zavik, hot, armon, bez rebia, ira, da, es ritschui eclipse, tschadie, dar se obține tendința germană. Sorry, am temat zăvii sau obrăvd gada să mișem de gnațel și ce mă lașa. Georgi, didi madloba, asti arăciule brivi. Didi madloba, imediat vii tot pentru amas rota, ai chit haven mere proskeltani, ai chit mi s-a chit huis surul gaustebă. Amas urtu știa, ai chit leva. Georgi, trecă la mișem de cuen caligrafia zăvii sau obrăvd, cu care mi s-a mețelia. Georgi, amas reclamișem de gagantov, trebuie.